გამარჯობა ხალხნო. მოდით, ეხა ჩვენ დავჯდეთ მანქანაში და წავიდეთ. ხო, არაფერი სამუშაო დავამთავრეთ. დამთავრებული გვაქვს, მეც გამოვყიდოთ ეს კარი. ესე მანქანა ჩაკეტილი მქონია ბოდიშით. არაფერი არა გვაქვს. და მოდი დავჯდეთ, მოვიხუროთ ეს კარები. და წავიდეთ, ხო, მე მგონი. წავედით. ოი. წავიდეთ ხალხო. ეხა მე ქუთაისიდან მივდივარ ტობა, ბოდიში, ქუთაისიდან უნდა წავიდე თბილისში და არ გავს ეს სად დავდივარ, აზრზე არ ვარ. გზები არ ვიცი მე. არა გავუყვეთ გზას, აჰა. რაც არის ის არის რა. წავიდეთ. ვა, მადლობ. წავიდეთ აბა, ვიაროთ. ცოტა ხანში დაგიბრუნდებით ხალხნო. მივალ სამეგრელოში და ხალხნო, მოკლედ ჩამოვედი რაღაც ადგილია, რა ადგილია აზრზე არ ვარ. მაგრამ ეს მაქსიმუმ 50 57. ხალხნო, ნახეთ რა ლამაზი ხედია. წავიდეთ. ვიაროთ. ეს იტალიაში ვართ მგონია, ჩემი აზრით, იმიტომ რომ ესეთ ვიწრო ქუჩები იტალიაშია. იქ კაცი არ არის და ცოტა გაზს მოვაჭერ. ვიაროთ ნელა რა გვიჭირს. ფრთხილია ეს ცხოვრება ჩემია და ჩემი. ნელა გადავიდეთ. მიხედოთ იქით, აქეთ არავინ არ მოდის. აი მოვედი ჩემს ადგილას. აგერ შევალ, გადავაყენო მანქანა ერთი, მანქანა ქვია ამას, რაც ქვია რა. ავწიოთ ჰენდბრეიკი და ხალხნო, აქ შევალ მე ეხლა რაღაც საქმეებს გავარკვევ და დაგიბრუნდებით. შევი. მოკლედ.